უცხოთაშორისი კომისია ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებსა და სახელმწიფო დაწესებულებებს რეკომენდაციით მიმართავს. საქმე ეხება ადმინისტრაციული ორგანოების შენობებში მმართველი პარტიის სააგიტაციო პლაკატებისა და საარჩევნო ნომერის განთავსებას. კომისიის არდით მსგავსი ქმედებები საარჩევნო აგიტაციის მიზნით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას წარმოადგენს, რაც საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა და 2000 ლარის ოდენობის ფინანსურ სანქციას ითვალისწინებს. კომისიისთვის ცნობილი გახდა რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც ადმინისტრაციულ ორგანოებში განთავსებული იყო მართველი პარტიის სააგიტაციო მასალა. კომისია თვლის, რომ ეს წარმოადგენს კანონმდებლობის დარღვევას, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, რაც ისჯება 2000 ლარის ოდენობის ფინანსური ჯარიმი. ჩვენ ვაძლევთ რეკომენდაციას ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს და სახელმწიფო დაწესებულებებს, მოახდინონ თავიანთი თანამშრომლების დროული ინფორმირება, რომ პარტიული სიმბოლიკის განთავსება ადმინისტრაციულ ორგანოებში არის კანონმდებლობით დასჯადი ქმედება.